აი როგორ ფიქრობთ მოკლედ რა უნდა გაუუქმდეს თუ არა ახალციხის ქალაქის სტატუსი? რატო უნდა გაუუქმდეს? ახალციხე არის შუაგული იყო, მთელი მესხე ჯავახეთი იყო შუაგული საქართველოსი და როგორ შეიძლება რომ ახალციხე გაუუქმდეს და ქალაქი არ იყოს? თქვენი აზრით რას დაკარგავს ქალაქი თუ სტატუსს, ქალაქის სტატუსს თუ წაართმევენ მას? ძალიან ბევრებს დაკარგავს. ქალაქი უნდა იყოს ქალაქად და უნდა ქალაქობდეს და ცოტა ყურადღება უნდა მიე ბევრი, ცოტა კი არა, ბევრი ყურადღება უნდა მიექციონ. უნდა იყოს ქალაქი. მით უმეტეს ასეთი ძვირფასი ღირსშესანიშნაობები აქვს ახალციხეს. რატომ? აი რატომ უნდა იყოს ახალციხეს? რატო არ უნდა იყოს, მე თქვენ გეკითხებით მაშინ. ვიღაცის პრინციპის გამო? რაში სჭირდება ახალციხეს ის რომ იყოს თვითმართველი ქალაქი, როგორ ფიქრობთ თქვენ? Ну, бюджеты შემოსულობები მიემართება ქალაქში, რაიონისა რაიონში და გამიჯნება რა. უფრო მეტად ვარია იმაზე რომ გაუქმონ ახალციხეს ქალაქის სტატუსი და როგორ ფიქრობთ თქვენ, და წაართმევს ეს ქალაქს? ბიუჯეტის შემოსულობის ნაწილი ისე. სხვა რაფერი. თუმცა ძალიან ბევრი ხალხი მუშაობს და არ არის საჭირო მაგდენი. თქვენი აზრით რაში სჭირდება ახალციხეს ის რომ ქალაქის სტატუსი ჰქონდეს? Ну, როგორ ამხელა ქალაქია, ხალხი ცხოვრობენ. Ну, ხარხნები და ისინი არა, მაგრამ ხალხი უნდა ხონ ცხოვრონ. ადრე ღვინის ხარხანაც იყო, ახლა არაფერი არა. შეიძლება სტატუსი რო იქონდეს, რაღაცას გააკეთებენ, ხალხი იმუშავებს, არა ფულია. ქალაქის სტატუსი უნდა ჰქონდეს თუ არა ახალციხეს? აბა, როგორ თუ? უნდა ჰქონდეს. ძალიან კაი რა. აბა, თუ სტატუსი არ ქონდა, რაში ჭირდება ახალციხე? რატო არ უნდა ხდეს? ცენტრია მესხე ჯავახეთის ცენტრია და რაც უკეთესია, უკეთეს იქნება ჩვენთვის. ახლა საუბარია რომ ახალციხეს ქალაქის სტატუსი გაუუქმდეს და თვითმართველი ქალაქი აღარ იყოს, აღარ ყავდეს არჩეული მერი. რას იტყვით თქვენ ამას ენაკოშირებით? უნდა იყოს. მერის არჩევით უნდა იყოს და სტატუსიც უნდა ქონდეს ჩემი აზრით ახალციხეს. სოფლებთან როგორ გაერთიანდება, რა ვიცი. მე ისე მგონი ასე იყოს როგორც არის. ქონდეს მეთქი. რატომ? აი იმიტომ რომ დიდი ქალაქი გახდა უკვე. მთელი მესხე ჯავახეთი მაგას მოისურვებდა რომ უნდა ქონდეს ნამდვილად. იმიტომ რომ ერთ-ერთი ქალაქია მესხე ჯავახეთი. ახლა საუბარია იმაზე რომ ახალციხეს აღარ ჰყავდეს არჩეული მერი და ისე გამგეობა იყოს, ანუ იყოს ერთი მუნიციპალიტეტი, თემი და ქალაქი გააერთიანონ. როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს სუდია ქალაქისთვის თუ უკეთესია? ეხლა მაგას ეს უკვე მთავრობის გადასაწყვეტია და მაგი უკვე პირადულში რომ მაგ შემის ჩემზე რო იყოს დამოკიდებული, მე დისემონების მოვისურვებდი რომ ყოფილიყო ისე. რა ყოფილიყო? მერია და ყოფილიყო. ახალციხე ქალაქია, დედაქალაქია, ქალაქი არა, დედაქალაქია. როგორ უნდა ქალაქი ქალაქია ეს? რა ნიშნულობა აქვს კიდე ქალაქის სტატუსი გაუქმდება თუ არა? იგივე ფუნქციები იქნება თითქმის. თავარია საქმე წინ წავიდეს. გუნდი ჯანსაღი გუნდია, მუშაობს ზრუნავს ქალაქისთვის და რა თქმა უნდა გეთანხმები მეც. ანუ წავა საქმეები წინ ქალაქის თუ შეაერთებენ? როგორ არ წავა? აბა რა, წავა თავისთავად. უფრო წინ წავა.